ეს კადრები თბილისში, დეღმის მასივში, სისხლიან გარჩევამდე რამდენიმე წუთით ადრეა გადაღებული. ოთხი მამაკაცი ლუბლიანას ქუჩის 11 ნომერში სუპერმარკეტთან ცხრის ნახევარზე მიდის. მამაკაცი თეთრი შარულით ირაკლი ჩიბურთანიძეა, მის გვერდით შალვა მამალაცი. ისინი ძმები არიან. სათვალთვალო კამერით გადაღებულ მასალაში კიდევ ორი ადამიანი ჩანს. მაღალი მამაკაცი სათვალით გიორგი ციბაძეა, კეპიანი გიორგი ამირიცე. მალე ლუბლიანას ქუჩაზე ვითარება იწყება. კეპიანი მამაკაცი თეთრ შარვლიანს ხელს ატყობს. სათვალიანი გიორგი ციბაძე ამ დროს ავტომატურად შალვა მამალაძისკენ ტრიალდება. ჩხუბის მონაწილეს ჯიბიდან იარაღი ამოაქვს. ამ დროს ციბაძე ასწრებს, ურტყამს და კადრიდან გადიან. საპარკინგო ტერიტორიაზე ჩხუბის გაგრძელებას უკვე სუპერმარკეტ ნიკორას მეორე სათვალთვალო კამერა იღებს. აქ შედარებით უფრო უკეთ ჩანს, რომ გამხდარი ჟილეტიანი მამაკაცი მამალაძეს არა ხელს, არამედ გაურკვეველ საგანს ურტყამს. მამალაძე უკვე ვერცხლისფერ მანქანასთან ახერხებს პირველად გასროლას. ცეცხლსასროლი იარაღიდან ჯერ გაურკვეველი მიმართულებით ისვრის, რა დროსაც ტყვია ფეხში ხვდება. ამის შემდეგ მამალაძე უკვე დამიზნებით ესვრის წაბაძეს. კეპიანი და სათვალეებიანი მამაკაცები გარბიან. მამალაძის იარაღს კი მისი ნახევარძმა იღებს. უმიზნებს, სროლა უნდა, მაგრამ იარაღი იჭედება. შარვალი თეთრი რომ გაცვეს ახართ თქვენ, ხო? აი აქ რატომ შეიკრიბეთ? თქვენ მოგაყენეს შეურაცხყოფა და ამიტომ მოხდა ჩხუბი? ვერ გეტყვიანო. რას ნიშნავს ვერ არ მინდა და იმით რომ მიმურანტი ხართ თქვენ ერთ-ერთი ამ საქმის დაჭრილი შალვა მამალაძე კლინიკაში თვით მხილველს მიღავს. ექიმები ადგენენ, რომ კაც ხელსა და ზურგის არეში 10-მდე ჭრილობა აქვს მიღებული. დაჭრილია ფეხშიც. დანიჩარი არაღებული მამაკაცი და მისი მეგობარი კი გზაზე მანქანას აჩერებენ და უცნობ ქალს სთხოვენ ტერიტორიიდან წაიყვანოს. პროკურატურის მოწმეერ და თქვა ესეთი რაღაც, რომ მანქანაში რო ჩასხდნენო, ერთ-ერთმა თქვა, რომ აიო, ხო დავასწარიო. შესაბამისად ეს სიტყვები რას ნიშნავს, ხო? რომ რაღაც საფრთხე ემუქრებოდა და რაღაცას დაასწრო. ადამიანი, რომელსაც განზრახული აქვს მკვლელობა და რა მუხლიც აქვს, ესე სიმშვიდით არ მივადა, არ გადაკოცნის და ხელს არ გადახვევს. როცა შელაპარაკება მოხდა მის სურქს უკან, და მოტრიალდა, დაინახა რომ შალვა მამალაძეს ხელში ეჭირა ცეცხლსასროლი იარაღი, ეს ჩანს კადრშიც. და თუ ეს კადრი გავა ნელა და ისე რომ კარგად გამოჩნდეს ყველაფერი, მაყურებელი დაინახავს იმას, რომ ცეცხლსასროლი იარაღი უკვე იქამდე არის ამოღებული, სანამ ჩემი მეუღლე მოქმედებას დაიწყებს. შესაბამისად ეს იარაღი თუ კადრში ჩანს, ჩემი მეუღლე, რომელიც 1 მეტრის რადიუსით უდგას შალვა მამალაძეს, ამ იარაღს აუცილებლად დაინახავდა. ნინო ნოდარიძე, ჯავრდებული გიორგი ციბაძის მეუღლეა. ახალგაზრდა ქალი გვეუბნება, რომ სისტემა მის მეუღლეს უსამართლოდ მოიქცა. გამოძიება განზრახ მკვლელობის მცდელობის ფაქტზე დაიწყეს. არადა მისი მეუღლე მხოლოდ აუცილებელი მოგერიების მიზნით მოქმედებდა. პირველმა ორმა ინსტანციამ ახალგაზრდა კაცს 4-წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. უზენაესმა კი ეს საქმე თავდაყირა დააყენა. 4-წლიანი პატიმრობა 8-წლიანი შეცვალა. გოგა ხო 34 წლის არის და ჩემი აზრით ძალიან უსამართლოა, რომ 8 წელი ციხეში უნდა გაატაროს, მითუმეტეს 2 წლის ბიჭი ყავს და ეხლაც მეორეს ველოდებით. გიორგი ციბაძე დუმილის უფლებას იყენებდა. თუმცა პოლიციის განყოფილებაში, როდესაც მას ფარულა წერდნენ, ყველაფერი თქვა. ირკვევა, რომ დაპირისპირების მიზეზი ფულია. დაზარალებულად ცნობილმა დაკავებული ცოლს ბანკიდან სესხი გამოატანინა და აღარ უხდიდა. პირადი დაპირისპირება არ სხვნია, არა, ფულთან დაკავშირებული ვარიანტი იყო. ჩემი მეუღლეს გამოატანინა სესხი, ასევე ამ ჩემი მეუღლე შაკონა. ეხლაც თქვენ გელაპარაკებით ამას მეჩვენებაში ამას უბრალოდ როგორც ადამიანი ადამიანს გიხსნით რა იყო და როგორ იყო. კი ბატონო, ხო მესმის. მივიდი სანახავად, რომ ამისნა სიტუაცია, როგორ გადაიხდა რა ნაერ გადაიხდა, ანუ დროდი თანხებზე ელაპარაკი რა. გაშალებით ხო გაშალდა ბავში, რაღაც ტელეფონები დაიკარგა და ნუ მოკვეთ რა, ეხლა ჩემი მოუღლე გოგო მაინტერესებდა, მაგ პრინციპით მე ვერი რომ როგორ გადაიხდა რა საკითხი რა.
ეს გარჩევა ფულის გამო მოხდა. ციბაძე მოვალესთან ბანკში აღებული სესხის დაბრუნებაზე საუბარს იწყებდა, როცა ლუბლიანაზე ჩხუბი დაიწყო. ის, ვისაც ბანკის ვალი ჰქონდა და უნდა გადაეხადა, შეხვედრაზე იარაღით იყო მისული. მე მაიკაზე წყობოდა, ზემო დამოკვირვებიან მაიკაზე. წაიღო ხელი და მე მოხდა ის, რაც მოხდა, რაც გავაკეთე. საუბრალოდ ამას იმიტომ მივკვირი თქვენ, წერან აი ვისაც უთხარი რომ ანუ ჩვენებას ესეს ვერ მსმურავთ, იმიტომ ვერ მსმ ჩვენებას ესეს რომ მე ხოხტები კაცი ვარ და გარგოუძლების რაღაც მაგავატარო რა, ის მე ამ წლებს ვერ გავატარებ, ისე რომ ვიასისითი საჩვენებელი გავხდე რომ აი ამან ესე თქვა რაღაც რა. ესები სადამდე შეგვიძლია გამოვიდნენ გუგლის უფლება, უბრალოდ დავეულო რა რა ჩვენებას გიწევს იქან შაკო ჩემზე რა. შალბა მამალაძეს ჩვენება მისცა, მაგრამ მოიტყვა. მისმა ძმამ კი, რომელიც თვითმხილველია, პოლიციას უთხრა, რომ ჩხუბი სიგარეტის გამო მოხდა და არა ვალის, რომელიც ბანკში იყო გადასახდელი. შალვა მამალაძის მამა არის ასევე შალვა მამალაძე, რომელიც ჩვენი ინფორმაციით არის ყოფილი პროკურორი და შესაბამისად გადაწყვიტეს, რომ შერჩევითი სამართლით მხოლოდ ჩემი მეუღლე დაესაჯათ და არა მარტო დაესაჯათ უსამართლოდ და 8 წლით გამოეკეტათ ციხეში. მამა თქვენი როდის წამოვიდა პროკურატურიდან? მორამ შუბა ხმაგას. მეჩქარი. შალვა მამალაძე როდის წამოვიდა პროკურატურიდან? არ ვიცი, ვერ გეტყვი რა. მამა თქვენი პროკურატურაში მუშაობდა, ხო ადასტურებთ ამას? მუშაობდა ნამდვილად პროკურატურაში? არ მახსოვს. შალვა საქმე мама მისმა მოაგვარა როგორც ყოფილმა პროკურორმა? არა. აბა მაშინ რატომ არ დაიწყო ძიება მის მიმართ? როგორ არა, ძიებაც არის და სასამართლოს არის. მიმდინარეობს სასამართლო? კი. შეგიძლია დამალაპარაკოთ შალვას? რატომ? ყოლილე. აი ლილეს დაგვალაპარაკეთ თუ შეიძლება. აა ზეპირად ხსონია ვერ. ლილი არის მეუღლე, კი ვიცი რომ ლილი არის მეუღლე. აა ტელევიზია მოსული ბიჭო და რავის. შაკოს კითხულობენ. ო. კაი, კაი. კაი, კაი. მამაკაცი იარაღით ყოფილი პროკურორის შვილია. ამიტომ დაკავებულის ოჯახს აქვს ეჭვირო მან გავლენები გამოიყენა, რის გამოც სისტემამ აუცილებელი მოგერიება ჯერ ჯანმრთელობის დაზიანება, შემდეგ კი განზრახ მკვლელობის მცდელობა დააკვალიფიცირა. ვაშე ჩხიკვაძეს, თქო ჩვენ გვაქვს ის პრეტენზია და საერთოდ ამ სასამართლო სისტემასთან და ყველაფერთან რაც შეგვემთხვა, რომ ეს მუხლი არის არასამართლიანი, ჩემს მეუღლეს უნდა კონდეს წესით აუცილებელი მოგერიების ფარგლებში მოქმედებდა და შესაბამისად ეს მუხლი უნდა კონდეს და გაზრა ყრელობის მცდელობა არის აშკარად შერჩევითი სამართლის ბრალი და იმის ბრალი, რომ ვიღაცას უნდა კონკრეტულად ჩემი მეუღლე დასაჯოს. შელაშე ჩხიკვაძეს, რომ სამართლიანი გადაწყვეტილება მიიღო და ეს მუხლი ამ მუხლით შეცვალა, რასაც რაზეც მევსაუბრობ, ამ შემთხვევაში პრეტენზია არ გვექნებოდა. ასევე იმ იარაღზე, რომელიც ჩალვა მამალაძეს ჰქონდა, რატო არ მოითხოვა ამაზე საქმის გამოყოფა? ეს ყველაფერი ხო წესით მოქმედებს ჩემი მეუღლის საქმეზე, იმიტომ რომ უშუალოდ კავშირშია ყველაფერთან. რატომ გაუჩნდათ მოსამართლესთან კითხვის ნიშნები? ირკვევა, რომ ლაშე ჩხიკვაძემ თავიდან აიცილა ემსჯელა იარაღის თემაზე, თუ რატომ ჰქონდა უკანონოდ ცეცხლსასროლი იარაღი შალვა მამალაძეს, რომლითაც საღამოს ცხრის ნახევარზე დასახლებულ პუნქტში უმისამართოდ ისროდა. ჩხიკვაძემ ამ საქმეში მხოლოდ ერთი ადამიანის ბრალეულობა დაადგინა. ამიტომ ჩვენ მოსამართლესთან იმის საკითხავად მივედით გადაწყვეტილების გამოცხადება მდე იყო თუ არა მასზე ზეწოლა და უთხრეს თუ არა, რომ შალვა მამალაძე, რომელიც ყოფილი ძალოვანი შვილია, ამ საქმიდან ხელშეუხებელი უნდა გამოსულიყო. ეს ვიდეო თქვენ რატომ არჩადეთ საქმეში? ვინ გითხრათ რომ არჩავდეთ? ეს ვიდეო გამოვიკვლიეთ ჩვენ. ეს არ არის სწორი ინფორმაცია. მეუღლე ამბობს, რომ ლაშა ჩხიკვაძემ არჩადო ეს საქმეში. არ არის სწორი ჩვენ ვიდეო, რაც არის კამერების, ასე ვთქვათ, ჩანაწერები, მათ შორის ნიკორასი, ის დავათვალიერ. ბატონო ლაშა, ამ საქმეზე თქვენთან დარეკა ვინმე? გთხოვათ, რომ თქვათ შალვა მამალაძის ბრალეულობასთან დაკავშირებით არის? დარეკავდა ვერავინ, კიდევ ერთხელ გიდასტურებთ, ვერც ამ საქმეზე და ვერც სხვა საქმეზე. არ გახსენდებათ მსგავსი შემთხვევა? არ მახსენდება კი რა, არ არის ეგეთი შემთხვევა. თუ ოდესმე ვინმე ამ ფორმით დამირეკა,
ამოიღეთ შესაბამისი ამონაწერები. ერთ-ერთი მამაკაცი არის პროკურორის შვილი. ვერ გეტყვით, პატივცემულო, იცით რა არის? რაც წარმოადგენა ბრალდებამ, ჩვენის გამოვიკვლით. ბატონო ლაშავ, რა მუხლით გამოიტანეთ მაშინ განაჩენი? შეგიძლიათ გვითხრათ? არ მახსოვს, სავარაუდოდ ალბათ გადავაკვალიფიცირე. ჯანმრთელობის დაზიანება მხოლოდ, ხო? ჯანმრთელობის დაზიანება, სავარაუდოდ. აი რადიკალურად სხვა გადაწყვეტილება მაშინ რატომ გამოიტანა უზენაესმა? სასამართლომ რაც შეაფასა მტკიცებულებებით მიიღო ის გადაწყვეტილება. მე ჩავთვალე რომ ეს არ არის და ასე ვთქვათ მონათესავე მუხლებია, ასე რომ რაიმე რადიკალურ გადაწყვეტილებაზე არ შეიძლება იყოს საუბარი. ხო, მაგრამ 4 წელი და 8 წელი ხო განსხვავებულია ბატონო ლაშა? ეს არის უზენაესის გადაწყვეტილება. მოსამართლე ლაშა ჩხიკვაძე ახლა ხელს შალვა თადუმაძისკენ იშვის. უზენაესი სასამართლოს იმ მოსამართლის მიმართ, რომელმაც საქალაქო და სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება პრაქტიკულად ამოაღირა. ყველა დაუშვებელი მტკიცებულება თადუმაძემ დასაშვებად მიიჩნია. თქვა, რომ ორივე ინსტანციამ გადაწყვეტილება არასწორად გამოაცხადა და დაკავებულს არა 4 წელი, არამედ 8 წელი ეკუთვნოდა. შალვა თადუმაძემ ის მტკიცებულებები, რომელიც დაუშვებლად იქნა ცნობილი, გააცოცხლა ეს მტკიცებულებები და გამოიყენა ბრალდებულის საწინააღმდეგოდ, ანუ მისი სააჟელის და მისი კვალიფიკაციის დამძიმებისთვის, რაც ყოვლა დაუშვებელია. ანუ ამას არამარტო სტრასბურგის სასამართლო, ქართული კანონმდებლობაც ძალიან მკაცრად გრძალავს. ეს რო გაეკეთებინა პირველი ინსტანციის სასამართლოს, კიდე იტყოდი პირველი ინსტანციის სასამართლოს ზედა ინსტანციებია და შენ შეგიძლია შემდეგ ეს გამოასწორო, ეს ხარვეზეა, მაგრამ უზენაეს სასამართლოს, როდესაც გამოაქვს ასეთი გადაწყვეტილება, ამას ფაქტობრივად პრეცედენტის ძალა ეძლევა. გიორგი ციბაძე ახლა სასჯელს გლდანის ციხეში იხდის. ჯავრდებულ საქმე სტრასბურგში მიაქვს. სასჯელ აღსრულების დაწესებულებიდან მოცემულ ინტერვიუში ახალგაზრდა კაცი აცხადებს, რომ სამართალი საქართველოში ვერ ნახა. დაკავების მომენტამდე უკვე მოტივირებული იყო და ეს განზრახული შეცნობით იმაშველოდა, მოქმედებდა, რომ ამ საქმეში გარკვეული მიზეზების გამო დავნაშავე მე ყოფილიყავ. თვითონაც ყოფილი პროკურორია ეს თადუმაძე, მე როგორც ვიცი რა, და ესე გაუქმებული ნივთკიცების გაცოცხლება მართლა ანეკდოტებში თუ ხდება, მარტო ეხა აქ ამ ქვეყანაში ვერ ნახე სამართალი და გაორგანიზ სტრასბურგში და დარწმუნებული ვარ იქიდან კონკრეტული შეზეირება და გამოგზავნება ჩვენს ასარგებლოს. საქმე, რომელზეც ბოლო გადაწყვეტილება ბიძინა ივანიშვილის ყოფილმა ადვოკატმა გამოიტანა, ახლა სტრასბურგში იგზავნება. სტრასბურგის სტანდარტით კი განაჩენი უკანონოდ ითვლება, თუ არსებობს ეჭვი, რომ მოსამართლე კანონდარღვევითაა არჩეული. შალვა თადუმაძის იურისტის დიპლომი უკვე წლებია დავის საგანია. თქვენი მოსაწონი ვერაფერი გავაკეთე. ამ საქმის საკმაოდ სერიოზული პერსპექტივა აქვს სტრასბურგის სასამართლოში. ჩვენი პოზიცია არის აუცილებლად ეს საქმე ალბათ წავა ასევე საკონსტიტუციო სასამართლოშიც და რა გამორიცხული მუშაობთ ახლა, შეიძლება ახლა გამონილი გარემოებით საერთოდ მოხდეს ამ საქმის გადასინჯვა. უზენაესი სასამართლოს მოსამართლემ ამ თემაზე შაბათის ეთერთან საუბარი არის სურვა. შალვა თადუმაძე მარც მოკლე ტექსტურ შეტყობინებებს უპასუხა და არც სატელეფონო ზარებს. სასამართლოს პრესამსახურის საშუალებით კი შემოგვითვალა. გაიცნონ ამ საქმის დასაბუთებულ გადაწყვეტილებას, რადგან კონკრეტულ გადაწყვეტილებებზე ანგარიშს არავის ვაბარებ.